Všetko je to. Aby z Gáza idú bez tú rajku a kachari a spartiam, aby si ahľubí môcko a sa cali, zvačuje, sme mňagoni pírveli architektúri, da pírveli všene beli a gorga sali ego, man tvili si da arsada a zústa da ibat gili da sada ze zegli tkaz, tkaz raga šou da neto bitka, co da odsuna ori aj arvici, aj beri debat kore sapčo ta a činovnik ebis gabo pene savit kad moje pine biče vida gogo vida miak vi კეს მიქ ვიქ კეცო მე არ ვიცი ვინ სად როგორ იყოს კეს მაგრამ დღეს ლელო წარმომადგენელი ქალბატონი ანა ბიბილაშვილი გახლავთ შვერი სტუბარი სწორედ იგი გახლავთ ლელოს წარმომადგენელი და გულწრფელი ვარ დამერწმუნეთ არ შეიძლება რომ მერი და მით უმეტეს ესეთ გიგანტური ქალაქის ანუ კავკასიის მასშტაბით მართა ა ლიდერი ქალაქი ვარ არიეჭვიანონ ბაქოელემა რაოდენობრივად ბევრი ხართ მაგრამ უდაბნოს გავსი არის ეკაურობა და ეს მართა საინტერესო და ორიგინალური ქალაქი არის და მით უმეტეს კავკასიის მეთუმ გითხრათ პოლიტიკური ცენტრი კვლავ თბილისია კვლავ საქართველოს დედაქალაქი არის ყველაზე ისეთი მიმზიდველი და ტურისტების მოსვლისა და გასვლის თვალსაზრისით და აქედან გამომდინარე პოლიტიკური დატვირთვა აქვს დედაქალაქის მერსაც და უკვე იმდენი გადმოეფინა და იმდენი ხდება თბილისის მერობის პრეტენდენტი რომ მართ აღერევა კაც აღრიცხვა ვინ საიდან არის და როგორ არის ფაქტი ერთი არის რომ ქალბატონი ანა ბებილაშვილი მერაც ვიცი ძალიან საინტერესო ბიოგრაფიის ადამიანი არის და რაც ყველაზე საინტერესო არის პროფესიონალი ურბანისტი გახლავთ და ალბათ დადგა დროიცი ჩემისად ეს სუბიექტორია გულწრფელად გეუბნები და ორი დღეა ვცდილობ რომ უფრო მეტის მთელი კვირა არის ვცდილობ რომ ქალბატონი ანა ჩვენი სტუმარი იყოს იმიტომ რომ წესით ურბანისტი უფრო ესე ვთქვათ გულისხმიერი და მომთხოვნი იქნება ქვეყნის და ქვეყნის ყველაზე დიდი ქალაქის მომავალზე ვიდრე სხვა ვინმე და არის ისტორია მაჩვენა რომ ჯერ პროფესიონალი ადამიანი არ ყოლია თბილის ნუ ამ ბოლო 30 წელიწადში თორე სხვათაშორის აი მე 19 საუკუნის ბოლოს მე 20 საუკუნის დასაწყის შეხლა ბევრს აქვს პრეტენზია რომ თბილის კარგად ვიცნობოდა და დეტალურად ვიცი რას და როგორ აკეთებენ მაშინდელი ქალაქის მერები და მე არ ვიცი აი თქვენ თვითონ როგორი გამოცდილება გაქვთ აი აღიქვათ ერთიან ორგანიზმად საქართველოს თავარი ესე ვთქვათ პულსატორი არის თბილისი როგორ უყურებთ ამას როგორ აღიქვამთ დღევანდელ ყოფას საქართველოსას და მე თუ მკითხავთ არ შეიძლება რომ პოლიტიკური ესე ვთქვათ შემადგენელიც არ განვიხილოთ მე არ ვიცი იცით თუ არა ის რო არის ფოსტაროა პლეხანოვზე ფოსტის ქვევით იყო ერთი სკოლა დაანგრი ეს ახლა ის სკოლა ისალო და ძალიან საინტერესო კაცი პროფესორი არის, მე მგონი 85 გადაცილებული, აი ვინც აი ეს ოქროს საბადოზე პირველი პროტესტი განაცხადა, კათედრის გამგე გახდათ მაშინ, ჩემი სტუმარი იყო, ამას გიყვებით 2012 წელს და მან კერძო საუბარში, როდესაც მოორჩით საუბარს, ვითხრა რომ ჩემი კლასელი იყო ლავროვი, ისე გამიკვირდა, ძალიან გამიკვირდა და ეს ლავროვი ალბათ გეცოდინებათ მე მაყურებლისთვის მინდა უფრო რომ ვისაუბრო და თქვენს თავისთავად დაგაინტერესებთ. ლავროვის ბაბუა იყო თვარავსების შულავერში, აი ფილმშიც არის ფიროსმანზე, ვის ოჯახში ცხოვრობდა. იმის შთამომავალია ლავროვი და დედამისი ლავროვის დედა იყო ქართველი და мама იყო სომეხი. და მე ისეთი ანტიქართული აი მენტალობა და ზიზღი და რაღაც საზიზღროა რაც ამ კაცისგან ხედა მე ვერ წარმომიდგენია ნუ არ ვიცი ახლა არარატიანს ვერ შევადარებ მაგრამ კაცი პათოლოგიური მოძული არის საქართველოსი და მით უმეტეს ქართული დემოკრატიული სახელმწიფოსი და ისეთ საშინელებები ლევა ჩვენ მზათა ვართ საქართველოს მთავრობასთან ესე ვთქვათ მოსალაპარაკებლა და დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენაზე და მისი საყვარელი სიტყვებია ჩაბეჭდილი აქ ტვინში და კიდე სადღაც რომ ახალი რეალობა უნდა გაითვალისწინოს საქართველოს თვითონ გაითვალისწინოს თავისი ძველი რეალობა საიდან მოდის როგორ მოდის და მე ილაპარაკოს ესე თავხედურა და უტიფრად საქართველოსზე და მე დაჟინებით მოვთხოვ ნებისმიერ მთავრობის წარმომადგენელს ვინც კი გაბედავს და იტყვის რომ უნდა მოველაპარაკოთო აი დაგვიდასტუროს რა არის თუ არა ქართველი არ შეიძლება ეს ესე ვთქვა დაგვაწერეს ყველაფერი გაგვინახევრეს ქვეყანა და ითხოვენ შეეგუეთ ამას ვინც მათთან მოსალაპარაკებლად წავა ჩემის აზრით მოვალატე იქნება ქვეყნისა და თქვენი აზრი მაინტერესებს ქალბატონო ანა ამ მიმართულებით მართაც უდეა და საზღრობაა რაც ხდება ეგო აგუებენ რუსეთთან გინდა თუ არა უნდა ერთად ვიცხოვროთ არ არის ეს სწორი მიუღებელიც უნდა იყოს და ну, арвице, თქვენი აზრი ამ მიმართულებით მართა მაინტერესებს, აღარ ვამბობ იმას, რომ 9 არარაობა მოსამართლე უზენაეში დანიშნეს.
და ამის გამო 75 მილიონ ევროს კარგავთ. ქაუგონ არის სისურელი. აი, მოდით ყველაფერზე ერთად ვისაუბროთ და თქვენი აზრი მაინტერესებს. და ეს გახარია თბილის მერობას აფირებს და ასე ვთქვათ, ნუ პოტენციურად ალბათ, ნუ მე არ ამგონია რა ეს ადამიანი ვინმესთან დისკუსიებზე დაძდეს, ან დაძდეს. რას ეტყოდით ამ ადამიანს? აი, ეხლა იყო პრეზენტაცია და ამიტომ გეკითხებით, აი, რა დისკუსიაზე უნდა შედგეს ამ ადამიანსა და თქვენ შორის, ან სხვა მერობის კანდიდატ შორის? ელემენტარულად იცით, მე ხონია 20 ივლისის აღჯობა თვითონიზანის მეგავეცი ბრძანება. მასთან საერთოდ დიალოგი შეიძლება. აი, მაპატიეთ რა. მესმის, რომ ქალბატონი ბრძანდებით, მესმის, რომ ესე ვთქვა და გარკვეული რიდი და ეს გექნებათ, არის რომ დარწმუნებული ვარ ამ ადამიანს, მაგრამ თუკი დებატები შედგა საქართველოში, მე ვეჭვობ, რომ შედგეს, მაგრამ აი, რას ეტყოდით მაგ ადამიანს? კონკრეტულად კახარიაზე ასე. კახარიაზე ვიდეო წვიდი წაიქეს ეს გადმოეფინენ დედაწულიანად ყველანი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის ნამდვილად ძალიან სასიამოვნოა ამ სტუდიაში ყოფნა. მივესალმებ თქვენს მაყურებელს. დავიწყებ კახარიადან, ძალიან ბევრი კითხვა დასვით თქვენ, მაგრამ დავიწყებ კახარიად. ისტორია დაუსვა კითხვები მას. მე პირადად ვარ გავრილოვის ღამის მონაწილე და ჩემთვის ეს იყო ძალიან იქ ვიყავი იმ დროს და ეს იყო ჩემთვის მომენტი, როდესაც მართლა არ მიფიქრია სახლში ვიჭექი და უყურებდი როგორ ჩასვეს გავრილოვი პარლამენტის სპიკერის სავარძელში და ვუყურებდი და მივხვდი რომ ის ყველაფერი რასაც ხორებაში ვაკეთებდი ის არქიტექტურაც ის პროფესიონაც ის ინსტიტუტში ლექციებს კითხულ ეს ყველაფერი იყო მეორე ხარისხოვანი და რაღაც ძალიან დიდი აი ძალიან დიდი ქვეყანა მიდიოდა საერთო სხვა მიმართულებით და თქვენ რა აკითხებით დასვით ეს ხო ერთმანეთთან კავშირში ასინამდვილეში ეს არის ზუსტად ის გზა რომელიც საქართველოს არაურჩევია ანუ ქართულ ოცნებას დღევანდელ ხელისუფლებაში მაგ პერიოდში გახარიასაც საქართველო ნაბიჯ-ნაბიჯი მიყავდა რუსეთისკენ და საქართველოს არჩევანი საგარეო არჩევანი ეს არის დასავლეთი და დასავლეთი როგორც ტერიტორია ლოკაცია ან ჯგუფი კი არა დასავლეთი თავისი ღირებულებები ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე როდესაც შეიძლება საუბრობენ აი არ გვინდა ამ დახმარების საკითხზე და იმ ტრანსფერზე რომელზეც არის საუბარი აი არ გვინდა როგორ არ გვინდა ეს ხომ არის ძალიან თვალსაჩინო მაგალითი რომ ქართული ოცნება და ხელისუფლება მზად არის საკუთარი ძალაუფლების შესანარჩუნებლად ადამიანები დაამშიოს და ამ პანდემიის ვითარებაში როდესაც ათასობით ადამიანმა დაკარგა სამუშაო ადგილი შემოსავალი მართლა ლუკმაპურისთვის იბრძვიან ადამიანები აი ეს თანხა ხო მოხმარდებოდა ყველაზე გაჭირვებულ ადამიანებს და დღეს ამწუხაროდ საუბედუროთ მართლა ჩვენი ხელისუფლება საქართველოს ხელისუფლება მზად არის ძალაუფლების შესანარჩუნებლად და თავისი პოლიტიკური ამბიციებისთვის შეწიროს ქვეყნის ადამიანები აკონურა და მოკლედ აღწერეთ ჩვენი ყოფა და მიუღებელი უნდა იყოს ეს ადამიანი მახარებს რა მართლა თანამედროვე ქართველი დემოკრატიისათვის და დემოკრატიული აზროვნებით გაჯერებული ადამიანების დიდ არმიაში ხარ და ჩვენიანი ხარ. მაგრამ გულწრფელად გეუბნები, დღეს ესე უნდა გავზომოთ ისინი არიან რუსეთისკენ მომზირალებ და არიან თავისუფლებისკენ ესე თქვა და მარიცი, ნუ ჩვენი ხედვა თავისუფლება არის, თავისუფლება და მოუკიდებლობა ეს არის ინსტინქტური გზნობა და სხვათა შორის რა უცნაური არის ისიც აი ბევრისთვის შეიძლება ეს არც იყოს საინტერესო, მაგრამ ვისაც აქვს წაკითხული სულხან-საბას მოგზაურობაზე რა, მე აღფრთოვანებული იყო კონსტანტინოპოლი რომ ნახა სულხან-საბამ, როდესაც ჩავიდა რომში და შემდგომ პარიზში, მან თქვა გენიალური რა, 400 თუ 500 წლის წინ იყო ეს ნათქვამი. აღარ მომეწონაო კონსტანტინოპოლიო. იმ დროს, აი იმ დროს ეს მეფემ ზერო ყავდათ ფრანგებს. იმ დროს ამ კაცმა აღიარა, რომ იქედან უფრო მეტი ენერგია მოდის, ვიდრე კონსტანტინოპოლიდანო და ჩვენც ესე უნდა ვიყოთ. აი მე არ მინდა მოგაცდინოთ, მაგრამ კი აი ეს ოფია მართა შედევრი იყო, მაგრამ აი ცით ამ კაცმა რომი ნახა, ვატიკანი ნახა და აღფრთოვანდა. ესაა ჩვენი მომავალი ხალხო. ისინი ჩვენი გაგზელება არიან. ეკმა პოლონელმა მე აღარ მახსოვს, გონი ვიცე სპიკერმა თქვა, რომ ევროპული ცივილიზაციის სათავეებშიო საქართველო იდგა კოლხეთზე თქვა, მაგრამ საქართველოა კოლხეთი. არ არის ისეთ რაღაც, აი
خواص اخت کی نبود راحت سه ساو باره خایس میری دب آن را گیت خب مرت اخن مو بکاف شریت کتولید دا چه میکوی سیزی رز گامو بیده اس ایسارا که اس پریمیر مینیستری کالسو دای ناس مدت را بهش تاوری ایدئولوژیو همیدام قریب باشی زود رکالسو سریت گیت خرید را ایدئولوژیا کندات مات آر کندا ناس مدت را باز ایدئولوژیا آر کندا Հոլո պրոժեկտի ռացիք ու մագատի մեզ անկարգատ մախսուս խարի բաշվուս ուներ ուներ ինդրոս աղշկարատ արեկավի ծակարտվել ուշտ։ Իվո իսարակույ է, ոյ մեղ մերտոյ, սինգապուրիզացիայիք, իսիսրակ Անա մենտալով հետվարդ Եվրոպել էբի, նու Քրիստիանուլի ծիվիլիզացիս նացիլի ուարդ, թա անդրոս ազի ուրատ գացխորը են։ Այդ դիդի բոտի շիրախ այրովոտ չեմ սվիլիս խելախարդ դա։ Հարիցիտ, այդ սիստեմուրի դ Այ ռուստավի օրից արդպեված է, օրից էլի խոյ գատրի ալատ ռոգործ ունդոտը, եղլած գիգեպտ, դեմ թել միլիոն էպս դա, միլիարդ էպս խարջատ, հաղաց առառավովա տելևիզի էպշի, վրա գիգեպտ, իսկասի դա առարիս, իս թանամետրով է թկված, ես այս թանացխորեպիս դա ուրդ էր, թանադգոմիս ադգիլ։ Սիվցան, դավսուատ գիտխատ, բիլիսի արիս ու ասետի արիս, այս չեմ իղ թավարի ամոցանա, ռած իղո արմատ է բուլի պրոպեսիոնալիս գան պոլիտիկաշի կատասրույս ես իղո իս ռասած ու խետավտ խուտում է ծելի ամկալակ շարիս մում խմար է բլուրի դամոգիտ է բուլիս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 ի
თუნდაც მწვანე სივრცეები თბილისური ეზოები უნდა შევინარჩუნოთ. თბილისური ეზო არის იდეა. ეს მთლიანი იდეა არის თბილისი როგორ ფუნქციონირებდა და როგორ უნდა ფუნქციონირებდეს და ეს დაკარგეს, შეგუკეტეს ყველანი ჩვენ სივრცეებს. აქტუალია. ანა თუ გინდათ გეკამათებით, თუ გინდათ ერთად გავიაზროთ. ეს აპატიოს ყველამს იტალიური ეზოების გაფეტიშებას რაღაცა იყო, იცი და ის საბჭოთა იმაში იჯდა ეს თემური ცხოვრების, თანაცხოვრების კალკა არის ეს იტალიური ეზოები. დამთავრდა ეს იტალიური ეზოები, როგორც კი საბჭოთა კავშირი დამთავრდა და ბინადშენებლობის ახალი სივრცეები გამოჩნდა, ყველა ქვეყანაში იკარგება ეს. აი თანაცხოვრების ახალი მოდელი მოსაძებნი. აუცილებლად. ერთად ზეთყვით რა, ხა აი ტრანსპორტს რო უყურებს, ეს უბრაზდებიდა ის რაღაც საკოორდინაციო საბჭოა, რაღაცას რო მაგათი გინება მინდა ხოლმე. დამყავს მე ხუთი თანამშრომელი დამყავს. დილას მომყავს, ღამე მიმყავს. საშინელება აი მუხიანში დამყავს ჩემი თანამშრომელი. ეს ეთყობა, იცით, აი საბჭოთა კავშირის დროს ყველა მის პირველ სართულზე ცხოვრობდა, 20-30 მეტრი მოშემოიყოფეს. ზოგმა გარაჟები გააკეთა, ზოგმა ბაღები, ზოგ სარეცხვის მანქანა. კოშმარია, ვეგუებით იმას, რომ აი თანაცხოვრების სივრცის მოწყობის მაგივრად შემოღობა ყველა. ასე. და რა დაანგრევს იმას, პრემიები უნდა გამოუწეროთ იმ ოჯახებს და მისცეთ რაღაცა ფული, თუ გახდებით მერი და თვითონ მოიფიქრო როგორ მოაწყონ ის. ახლავე გეტყვით, 3000 კორპუსია თბილისში. გიგანტური ციფრია. წელიწადში 2 მილიონ კვადრატკილომეტრზე მეტი ნებართვა გაიცემა და შენდება. შენდება ქაოტურად. ანუ სტატისტიკური მონაცემები აღწერდა. ქაოტურად. შენდება ქაოტურად. ეს ანგრე, ეს არ არის მდგრადი განვითარება, ხო? გვექნება ძალიან ცუდი მდგომარეობა. აქ საუბარი იმაზე კი არ არის, რომ რაღაცა გავაფეტიშოთ. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენ თუ იდენტობას არ შეუნარჩუნებთ ქალაქს, ეს იქნება რაღაცა სხვა ქალაქი მსოფლიო რუკაზე სრულიად გადაღბნილი და არანაირ ტურიზმზე და არანაირ სხვა
ღირებულებებს და სიკეთებზე ვერ გვექნება საუბარი. ჩვენ უნდა შეუნარჩუნოთ ის იდენტობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, განვითარება, იდენტობა კი უნდა შევწიროთ განვითარებას, ან ჰაერის ხარისხი კი უნდა შევწიროთ განვითარებას, ან ჩვენი შვილების მომავალი და ჯანმრთელობის საკითხებს ჩვენ ძალიან ძიმე სტატისტიკური მონაცემები გვაქვს, რომ ბავშვების სიკვდილიანობა სამჯერ მეტია 5 წლამდე ბავშვების სიკვდილიანობა ვიდრე ევროპის ქვეყნებში. ჩვენი პენსიონერების სიცოცხლის ხანგრძლივობა 10 წლით ნაკლებია. კლავს რეალურად, აი ის გარემო რომელიც იქნება ჩვენ ქალაქში ძალიან ძიმეა. გეუბნებით. ყველაზე დაბალ კალორიულ კვებაზე საქართველოს მოსახლეობა ძირითადი მიზეზი ეს არის. ჩვენთან სადღაც კვლევა წავიკითხე 27-28% იყებება წვნიანი დღეში. ანუ აი ხელის საჭმელს რასაც ეძახიან წვნიანის, ისაი რა ქვია მაგას პრაქტიკა ჩამოქვეით და ჩვენთან. ყველა ნებისმიერი ევროპული განათლების და ევროპული აზროვნების ქვეყნებში აუცილებელია წვნიანის მიღება და კალორიული ვიტამინიზირებული დანამატებით. ღარიბები ვართ, ცხოვრება სიცოცხლის ხანგრძლივობის სიმეჩხერე ჩვენთან ამის ბრალია. მართა გეუბნებით, 1800 კილოკალორია მოდის საშუალოდ თითო ქართული. ძალიან ცოტა. 2700, 2800 ევროპაში. იტალიაში 3000-მდე აღწევს. ეს პლუს ჰაერის დაბინძურება. ეს არო ადამიანებს საფათ კლავს. ო, აი, გეთახმებით, ძალიან ძიმე მდგომარეობა გვაქვს. მაგრამ და თბილისში 200000 სოციალურად დაუცველი ყავს და ბავშვების შეშლილობა არის. ძიმეზე ამ ქვეყანაში, მაგრამ ღარიბები როგორ შეიძლება? მართლა როგორ შეიძლება თბილისი იყოს ღარიბი? როგორ შეიძლება ამ ხელა რესურსის მქონე ქალაქიც და ქვეყანაც იყოს ღარიბი? უზარმაზარი პოტენციალი გვაქვს და ძალიან დიდი და მასშტაბური გეგმები გვაქვს მართლა და ძალიან მალე სექტემბრის დასაწყისში ჩვენ წარვადგენთ თბილისის მარშალის გეგმას, რომელიც მთლიანად მთელი ქალაქის კომპონენტს მოიცავს, მათ შორის განაცლებაში, ახალ იდეებში, ქალაქის ტრანსფორმაციაში, ტრანსპორტში, რომელიც თქვენ ახსენეთ და ყოველდღურად ახლა გუშინ წინაც იყო ერთი ბრიფინგი ქაუტურშენებლობაზე, დღესაც ლაგუნას დაბრუნებაზე მქონდა ბრიფინგი და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არის რაღაც საკითხები, რომელიც ქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი და პრინციპული უნდა ვიყოთ. არ უნდა შევწიროთ ქალაქის მომავალი საკუთარ ამბიციებს ან გემოვნებას ვთქვათ ჯავჯავაძის შემთხვევაში. სხვათა შორის აი ლაგუნა ვერედან 31-ში ბინამაგ და იქედა რო უყურებ, თუმცა მე ხსერვა ამღალატოს, აი 13 წელს რო წყალდიდობა იყო ვერ არეჩქაზე, მთელი შლამი იქ ჩავედა. დაახლოებით 600 ესე ვთქვათ კამაზია შლამი იქ ჩატანილი და იმის გატანა ძალიან ძვირი დაждდება. ეს ერთი თვითონ აი ამ ღია ბასეინების ინსტიტუტის მომხრე, მითუმეტეს ავტოსტრადებია გარშემო, მე მომხრე არა ვარ, მაგრამ ის რომ უნდა გაკეთეს ერთეული, ის ხო კერძო საკუთრებაშია. საფიქრალია მაგის იცით, ახლა თუ ღმერთმა ქნა და ამ 2 ოქტომბერს ქართული ოცნება ესე ვთქვათ მეორე ან მესამე ადგილზე გავიდა, მაშინ ადვილი იქნება შესყიდვა მაგისი, მაგრამ მისი გადაკეთება ან ხელა შემინულად გაკეთება ძალიან ძვირი დაჟდება. ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ლაგუნას. ძალიან დიდი. ეს არის ხელოვნურად განადგურებული სივრცე. ისე მიყვარს ეს თემა რა. მაგრამ მაგადგენი. ძალიან ხელოვნურად განადგურებული ქალები ძალიან დიდია. მაგათეთ ეცავს ლაგუნა ვერეს მოყვება ეგ აბრეშუმის ყოფილი ფაბრიკა. მაშინ ისიც უნდა შე ორივე კერძო საკუთრება. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სამწუხაროდ ბევრი ისეთი სივრცე, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა როგორღაც მიიღო და განადგურების პირას მიიყვანა. მარტო თბილისში კი არა. მარტო თბილისში არა, საქართველოს მასშტაბით. დააკონსერვა და ელოდება როდის განადგურდება. არ ვიცი, მე ერთხელ გზამერია. ხო და ახლა ეს განხურში ხა მეგონა რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე ხო არ გადავედი მეთქე უკაც 100 ჰექტარი ქონია იქ ნაყიდ. დაიხანა რომ იმასაო ბოტანიკურ ბაღს ავაშენებ. არაფერიც არ აუშენებია. დაკონსერვებული იქდია ის ადგილი. უნიკალური ადგილია იცით, უნიკალური. ქანა მარტო იქ სამხრეთ საქართველოს დაახლოებით 12-14 ადგილას 100 ჰექტარი აქვს ნაყიდი. რა თქმა ამდენი მე აზრი არა ვარ. თქვენ თუ ახლა მის ფუნდამენტალურ კაპიტალურ ქონებას შეხედით, მე ვგები დღეს რა ხრეკა ჩაგიტარებს. დღეს ჩემი პოზიცია იყო ის, რომ აქ საუბარი არ არის არც ბიძინა ივანიშვილზე და არც სხვა ქონები, თქვა სხვა იმ ობიექტების. მე პატრონებს ვერი დაუშვდება თბილისს. ძალიან დიდ შემოსავალს მოუტანს თბილისს პირდაპირ შემიძლია გითხრათ. გაცილებით დიდს ვიდრე დაუჭდება თბილისს. კარგით, მოდით შევთანხმდეთ რეკლამის შემდგომ ამ თემას მიუდგეთ და ამერწუნეთ
მაგრამ ხალხო ძალიან საინტერესო და ორიგინალური ხედვის ადამიანია დღეს ჩემი სტუმარი. რეკლამის შემდგომ გავაგრძელებ საუბარს. დაგველოდეთ.